იმაში რა ქვია გამგეობაში ყველანი იბრძვიან თავგამოდებით, იმიტომ რომ ფიქრობენ რომ აქ მთავრდება მათი ცხოვრება. სრულიად შეცდომით ფიქრობენ ისე უნდა გითხრა რომ არავის ცხოვრება არ მთავრდება, ხალხი გადაწყვეტს ისევ, როგორ უნდა იმართოს ეს ქვეყანა და ყველა ადამიანი მე მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას ძალიან კარგად შევხედავდი თუ იქნებოდა ოპოზიციაში რა, არა ხელისუფლებაში, არამედ ოპოზიციაში. ეხლა ჩვენ აგზავნეთ კომუნისტური პარტია იყო ესეთი პერიოდი, მაგრამ მათ სერიოზული ბრალდებები წაუყენა მაშინ ზუსტად გამსახურდიამ და პოლიტიკური ბრალდებები და სასამართლომ კიდე სამართლებრივი ბრალდებები წაუყენა მაშინ პუჩის დროს პირდაპირ გამოაცხადეს იქ რო იყო გეკაჩეპერი შეიქმნა მაშინ პირდაპირ გამოაცხადეს რომ შემოდით და დაიპყარეთ ეს ქვეყანაო და ეს მერე სასამართლომ ისახნა მაგრამ აგრძალვას მე არ ვფიქრობ რომ თუ რომელიმე კონკრეტული დანაშაული რომელიმესგან იქნება ჩადენილი ამ კონკრეტულ დანაშაულზე მაგრამ ვისაც არაფერი არ ჩაუდენია დანაშაული რატომ უნდა ეშინოდეს იმისი რომ ეხლა ოპოზიცია გაიმარჯვებს და ჩვენ ყელებს დავჭრიან ჩვენ არა ვართ ესეთი მენტალობის ხალხი ჩვენ არა ვართ ის ადამიანები რომლებიც ამას გააკეთებენ იმიტომ რომ არასდროს არ გაგვიკეთებია ჩვენი ცხოვრების განმავლობაში როცა გქონდა ამის შესაძლებლობა მაშინაც არ გაგვიკეთებია მე გეუბნებით მე მასმენინებდნენ კახა როგორ ურტყამდნენ ჩემს ძმას და სიძეს რა რომლებიც ჩემთან ერთად იყვნენ დაპატიმრებული და ყველა ვიცი სახელი და გვარი ვინ იყო ახლა სად მუშაობს რა და მე მოხდა ვარდების რევოლუცია დაემხო შევარნაძის ხელისუფლება და მე ვიყავი ერთ-ერთი ფავორიტი ამ ხელისუფლების რა როცა ახალი მომხდარი იყო ეს რევოლუცია არც მიფიქრია საერთოდ შურისძიება რომელიმე მათგანზე მიუხედავად იმისა რომ აი როგორც ხეცები ისე გვექცეოდნენ რა და ისეთ რაღაცას აკეთებდნენ ის ბალუაშვილი რომელიც ჯალათი იყო საერთოდ ჩვენ რამდენიმე ხანი შემომეფეთება კი ნერვები ხანდახან ღალატობს მაგრამ ვიკავებ თავს არა იმის გამო კი არ ვიკავებ ჩემს გამო ვიკავებ და არ მინდა რომ რაღაც შურისძიება რაღაც ესენია თუ დავიწყეთ იმების გახსენება ვის რა აქვს გაკეთებული ცუდი და ამ ძალიან ცუდ ჯაჭვში თუ ჩავერთეთ სულ ყველანი მე აღარ გაჩერდება ეს ერთი ცისკრან ქვეყანა აქ არ შეიძლება ამის გაკეთება არა ვარ ჩვენ შურისმაძიებელი ხალხი მე მინდა ეს იცოდნენ ამას ძალიან კარგად რიგით ადამიანებზე გულისხმობ იმ ადამიანებზე გულისხმობ ხა პალიკო კუბლაშვილი რო გამოდის და მოძრაობს ახლა როგორი უნდა იყოს სამართლებრივი სისტემა ქვეყანაში და როგორი ახლა პალიკო კუბლაშვილი ჩემის აზრით არ იქნება ხალხის მიერ არჩეული და მანდატ მიცემული, იმიტომ რომ მან და მისმა ძმამ დააქცია მთელი მართლმსაჯულება საქართველოსი და არავით არის შუბლის ზარღვი აქვს გაწყვეტილი ორივე, სწორედ საერთოდ სხვის არ უნდა ყოფდეს გარეთ, მეგრო წესიერი კაცი იყოს, არ უნდა გამოდიოდეს და ცინიკურ კომენტარებს არ უნდა აკეთებდეს. გივით არგამაძეზეა ლაპარაკი კიდე, გიგა ბოკერიაზეა ლაპარაკი, ბენდუქიძეზეა ლაპარაკი, მერაბიშვილზეა ლაპარაკი, რამდენიმე ადამიანზეა სულ ლაპარაკი, ვინც ამასა ახალაიები არ გამოგჩეს ოღონდ კიდე და ისინი ჩვენი დრო იწურება უკვე გადაცემა დამთავრებას უახლოვდება, მაგრამ მე მინდა ერთი საკითხი კიდე მოკლედ შევეხოთ. მთავარი მოვლენა, რომელიც ივლისში ჩვენ წინ გველოდება და რომელიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის 22-23 ივლისს შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი. ჩვენ გამოაცხადეთ, რომ ამ დღეს გაიმართება, კონკრეტულად როცა დაზუსტდება ზუსტად ვიტყვით ეს 22-ში იქნება თუ 23-ში, გაიმართება აქცია რუსთაველის გამზირზე, რომელიც ხალხი უნდა გავუსვათ, რომ ეს არ იქნება საპროტესტო აქცია, ეს უნდა გახდეს ქართული ხალხის დემონსტრაცია, რომ ქართული ხალხი მხარს უჭერს დემოკრატიას, ქართული ხალხი ითხოვს დემოკრატიას და ქართული ხალხი ელოდება შეერთებული შტატების მთავრობისაგან, განსაკუთრებით ამ ახალი ხელისუფლებისგან, რომ იქნება აქტიური მხარდაჭერა სწორედ დემოკრატიის და არა ცალკეული პიროვნებების მიმართ და მინდოდა რომ აი ამაზეც ორი სიტყვით დავუშვათ. გვეთქვა ამ დღის მნიშვნელობის შესახებ და ალბათ შემდგომ უკვე გადაცემას დავასრულებ. რა თქმა უნდა, როცა იყო მსჯელობა პოლიტიკური პარტიების ამ თემაზე, ერთადერთი რის გამოც შეიძლება თავი შეგვეკავებია ამ აქციისგან, რომ ხელისუფლება ამას გააფორმებს როგორც საპროტესტო აქციას ამერიკელების წინააღმდეგ და მე ყველამ თქვით რომ ეს არ უნდა იყოს არავითარ ეს უნდა ხელისუფლება სწორედ რომ ჩვენ გამოგვაცხადოს რომ ვართ წინააღმდეგები ამერიკის, ევროპის და რუსული ძალა ვართ ჩვენ ახლა ხო რუსული ფულებით ვიმართებით ამას ლაპარაკობენ ამდენი ხანია და ეს არის მათ ინტერესში ეს შედის ის ელჩებიც რომლებიც მე ჩემის აზრით რაღაც ორმაგი სტანდარტებით იქცეოდნენ რაღაცა იმ ელჩებთანაც და იმათანაც ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ხშირად ის ვილაპარაკოთ რასაც ვფიქრობთ მათზე იმიტომ რომ აქ არის დიპლომატიის კანონები აქ არის საერთაშორისო კანონები და ჩვენ თუ ყველა ადამიანი შიშით დაგვიწყებს ყურებას ეს ჩეხეთის ის იქნება დიპკორპუსი იქნება თუ საფრანგეთის თუ გერმანიის თუ ამერიკის ასეთ შემთხვევაში ჩათვალე რომ ჩვენ ჩვენი ნებით მოკავშირეებზე ვამბობთ უარს და სააკაშვილისკენ ასე ვთქვათ ვაგზავნით ძალის ძალათი ეს არ არის სწორი
ჩვენ პირიქით გვჭირდება ამერიკის მხარდაჭერა სერიოზული. მათ აქვთ ძალიან დიდი გავლენა ამ ხელისუფლებაზე და კონკრეტულად სააკაშვილზე. ევროპელებს აქვთ დიდი გავლენა და დიდი ძალაუფლება ამათზე. მათი სიტყვა არის ამათვის მნიშვნელოვანი ძალიან, თორე ეხლა ხალხი კიდე ბევრი როცა ხალხი და უცხოელები ეს არის, რასაც შეუძლია სააკაშვილის დაძრა ადგილიდან, სხვას არავის არ შეუძლია. ამიტომ ეს არის ჩვენი მხრიდან ხაზგასმულად დემოკრატიის ხარდამჭერი აქცია და ვინაიდან ამერიკელები არიან დემოკრატიის მამამთავრები თუ არა ყოველ შემთხვევაში ანტიკური პერიოდიდან დღევანდელ მსოფლიოში დემოკრატიის ყველაზე მნიშვნელოვანი მონაპოვრები სწორედ ამ სახელმწიფოშია, ჩვენ უნდა მოვითხოვოთ სწორედ ბაიდენისაგან ის, რომ დემოკრატია იყოს ხარდაჭერილი მათგან და არავითარ შემთხვევაში რაღაც პროტესტი და რაღაც ჩვენ საპროტესტო თუ ქონდა ბუშის ადმინისტრაციასთან ქონდა, რომელსაც მოიყვანა დაგვისვა ეს და შემდეგ თახნიშვილი სანამ გამოაცხადებდა არჩევნების შედეგებს, მანამდე ბუში გამოვარდა იქედან და გამოაცხადა, რომ ლოცავ სააკაშვილს გამარჯვებასო და პრაქტიკულად ამითი მან კიდეც გადაწყვეტა მაშინდელი აქციების ბედი, იმიტომ რომ ჩვენ შეუძლებელი იყო, რომ წავსულიყავით ამხელა სახელმწიფოს ადმინისტრაციის წინააღმდეგ, ვერ გამოვიდოდა ეს ამბავი. ეხლა ჩვენ ასე გვაქვს გადაწყვეტილი, რომ ამერიკული დროშებიც იქნება, ეგრე წარწერებით შესაბამისი ყველაფერი და არავითარი ესე იგი საპროტესტო მუხტი არ არის ამას. ეს შანსი, ძალიან სერიოზული შანსი ალბათ, რომელიც ხშირად არ მოგვეცემა და მეც მინდა თხოვნით მიმართო პირველ რიგში თბილისელებს, მაგრამ ასევე ალბათ შეიძლება რეგიონებიდანაც იყოს გარკვეული დელეგაციები, ეს არის შანსი, ალბათ ერთ-ერთი ბოლო შანსი, რომ ჩვენ რაღაცა წვავე პოლიტიკური დაპირისპირებების გარეშე შევცვალოთ ჩვენ ქვეყანაში ის მიმართულება, რომელიც დღეს აქვს აღებული ხელისუფლებას. ეს არის ძალიან სერიოზული შანსი, ოღონდ ხალხის რაოდენობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ესმის რომ ზაფხულია, ესმის რომ ბევრი ქალაქიდან გასულია, ვინც ქალაქში არის დარჩენილი, ისინი სიცხეა და ეხლა რუსთაველის გამზირზე აქციაზე დგომა არ არის ალბათ ყველაზე უფრო სასიამოვნო რაც შეიძლება ადამიანმა აკეთოს, მაგრამ შეიძლება ამ ერთ დღეზე დამოკიდებული იყოს მთელი მომავალი რამოდენიმე წლის საქართველოს მდგომარეობა, ამიტომ ყველას მინდა ვთხოვ, პირველ რიგში იმ ადამიანებს მინდა ვთხოვ, ვინც 9 აპრილს და 26 მაისს იმ 10,000 ადამიანს, ვინც იქ იყვნენ, რომ ისინი არსად არ გამქრავენ, პოზიცია არ შეუცვლიათ, უბრალოდ ჩათვალეს, რომ ეხლა ყოველდღურად მათი დგომა აქციაზე არ არის გადამწყვეტი და შეიძლება ამაში მართლებიც იყვნენ, მაგრამ ეს დღე ბაიდენის ვიზიტის დღე არის ის დღე, როდესაც შეიძლება უფრო მნიშვნელოვანიც კი იყოს მათი მოსვლა რუსთაველზე, ვიდრე ეს იყო 9 აპრილს და 26 მაისს და ყველას ველოდებით ეს როგორც გვარდია, რომელსაც დემობილიზაცია არის ხოლმე, როცა აქტიური ბრძოლის ფაზა არ არის, მაგრამ მე უძახიან ეხლა არის ალბათ ქუძე კაცი. ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე მესმის ბევრი ადამიანს აქვს რაღაცა ერთგვარი გაღიზიანებაც, რატომ უნდა შევიკრიბოთ ეხლა ეს რაღაც ვიცე-პრეზიდენტი გამოდის ჩვენ რა შუაში ვართ, მაგრამ ეს არის ტაქტიკა, ეს არის ბრძოლა და ქვეყანას საქმეს ცივი გონებით თუ შევხედავთ, ეს ასე ჭირდება. პოლიტიკური ბრძოლა ეს არის და ეხლა თოფის ბრძოლაზე კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ უარი ვთქვით. და მე იმ ხალხს მინდა კახავთ ხო, რომელიც თბილისიდან წასულია, რომ ჩამოვიდნენ თბილისში. მათი მიერ გადახდილი 10 ლარი იქნება 20, 30 თუ 50, ჩათვალონ რომ ეს არის საქართველოს გადარჩენისთვის გაღებული რაღაც ჩადებული ინვესტიცია არის და ყველა საქართველოს მე ვიცი საქართველოში ყველას ჩემზე მეტად უყვარს და ამ ადამიანებს ყველას მინდა ვთხოვ რომ მოვიდნენ, შევიკრიბოთ და კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია რომ ჩვენ საქართველოს არვის არ დაუწყობთ. დიდი მადლობა ტელემაყურებელს, რომელიც მოთმინებით ვიყურებდა, ვიყურებდა მათს რეალ მადლობას. დღევანდელი ეთერი ამით დასრულებული არის. ხვალ გაგრძელდება ბუნებრივია საკანი და საერთოდ გაგრძელდება ეს გადაცემა მანამდე ვიდრე გია დაბრუნდება, უცნობი დაბრუნდება საქართველოში. გამთელობის საქმე. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არის, მიმდინარეობს კვლავ გრძელდება რაღაც გარკვეული გამოკვლევები. ამ თვითონ მისი მდგომარეობა საგანგაშო არ არის, თუმცა ალბათ დაზუსტებული ინფორმაციებს უახლოეს დღეებში ამ გამოკვლევების შემდგომ ვივიღებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გემშვიდობებით ხვალინდელ ეთერამდე.